ანუ ამ ღრუბელს უყურეთ ხალხო, რა ლამაზია. მერთო მაღალო. ვლოგი. მოგესალმებით ხალხო, საღამო მშვიდობის. ჰაი ჰაი ჰაი. როგორ ბრძანდებით ხალხო? კი დედიკო. საღამოს 9 არის თითქმის საათი და მე ისევ ამით ვარ და ამით ვინათებ და ამიტომაც არის სასოწარკვეთილი კადრები ტელეფონში. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ულტრა გადასარევ ფერებზე ზის, მაინც უკუნითში ვართ. მაგრამ მთას ესეც უხდება. ყველაფერი უხდება მთას, მათ შორის ასეთი სიბნელე. ვეტყვი საყვარელო, ვეტყვი. ხო საყვარელო, ის მაჩვენეთ ხო. ის უთხარი, რომ ცისარტყელა რომ გამოჩნდა. მოკლედ, გუშინ დაიდო ვლოგი 10 წუთიანი, უბრალოდ თხოვნა დავდე, ასე ვთქვათ. ჩემი ნათის გამოწერის, მართალია ჯერ ის ხა ვიდეოები და არექა და რაღაცები ესე არ უდევს დიდად. ერთი ვიდეო უდევს და რაღაც შორტის ვიდეო. და ერთი ისე პაწაწუნა ვიდეო, მაგრამ ძალიან გამიხარდება თუ სტიმულს მისცემთ თქო, მაგაზე დავდე ვიდეო, თუნდაც რამდენიმე ადამიანი რომ მოუგურდეს, რაღაცა სტიმული უფრო მიეცეს, რომ ადამიანები მისით დაინტერესდნენ ხო და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ემატება გამომწერები და ძალიან დიდი დამსახურება, რა თქმა უნდა, ეს თქვენი. უღრმესი მადლობა, ვინც გამithვალისწინეთ. ხო და თქვენ გაგიმარჯვოთ. ნათი წამივიდა, მოვიწყინე. საშინლად არ მიხდება ესე თმა, ერთი წუთი იქნებ ცოტა რამე მოვხერხოთ. ახლა ხო რასა ოფისე გავიკეთე, ღვთის საჩუქარი იყო. მაგრამ იმას ჯობდა რაღაცა. ის ძალიან, ვაიმე რანაირად მაქვს. კიდე კაი ხალხო სიბნელეში არა ჩანს. დავლიოთ ყავა. ისეა ხალხო, ის რა ქვია, ეს სიბნელეს ვერ ვიტან, მე ზიზღება მეშინია კიდეც. უდენობის, სიმართლე რომ გითხრათ, მთელი დღე თითქმის არ არის ხალხო, დენი ძალიან ძალიან ცოტა ხანს მოვიდა, აი მოვასწარი ეგ მიმართვა, მაშინ დავდე და მორჩა. რა, როდის მოვა არ ვიცი. ამიტომ ფაქტობრივად ზედ გაზივართ, <laughs> ისე ახლოს ვარ კამერასთან, რომ რაღაცნაირად იმას ვქნა, რა ქვია, დამინახოთ, რომ ბნელვა. როდის მოვა ვერ გიტყვით, ინფორმაციას არ ავფლობ. რაღაცა თბილისში უდენობა კიდე სხვანაირია და სოფელში ნამეტენი ჩაბუქებული და რაღაცა საშიშად მეჩვენება. ვერ ვიტან. ხო და მოიცოთ ერთი. ხმა გავიგე და იმიტომ გავდიში. მეთქი ვინმე ხო არ მოვიდა. გამიკვირდა, იმიტომ რომ არავის არ ველოდები ახლა. ველოდები თუ უფრო სწორად. აუ ნათი რო წავიდა. მოვიწყინე. ჩემი ბებოც ადრე დაწვა, მარიკოს ძალიან ეძინებოდა, 7 საათზეც კი ეძინებოდა უკვე, ისეთი დაღლილი იყო და დარბის მთელი დღე დარბის. ნუ იმას აღარ ვიტყვი რომ არაფერს სჭამს, არც მთა მუშველა ამას. მგონი არაფერი ამას არ შვილის. არ ვიცი. ძალიან ადრეა ხალხო რა დამაძინებს ეხლა. მაგრამ ინტერნეტი არა მაქვს. მერე უნდა კეთ უნდა დავიძინო, თუ ვერ გავიგე. მოკლედ, რამდენიმე დღის წინ უნდა ჩამეწერა და ვერ ვქენი ეგ ამბავი, ბოდიშს გიხდით და ახლა გაჩვენებთ. ამაზე მითხარით, რომ დეტალურად გითხარიო სად იყიდეო და ბოდიშს გიხდი, რომ აქამდე ვერ ვქენი ეგ ამბავი. აგერ შეგიძლიათ დასქრინოთ ეს მაზი, კრემი, რა ვიცი როგორც გნებავთ. ეს უიაფესი 2.50 თუ რაღაცა, აი მართლა ძალიან მიზერული, რა ვიცი ხა. ამ ფასად რაღა უნდა იყოს წარმოიდგინეთ. მგონი აღარაფერი აღარ იშოვება.. აი მინდა რომ შევისრუტო და შიგნით სულ სუნს ვგრძნობ და ისე მომწონს. უმაგრესი სუნი აქვს გოგოებო. უბრალოდ სუნის გადამოცემა შეუძლებელია, მაგრამ აი ისეთი სუნი აქვს, რომ რა ვიცი. ეს არის სახის დამატენიანებელი, რომელიც ვიყიდე ჯიჯიში, მაგრამ გოგოებო, ყველგან არის ეს, ანუ ლარიანებიდან მაღლა როა მაგ მაღაზიაშიც ვნახე ეს. ჯიჯიში ხო არის და არის და რა ვიცი, ბევრგან არის კიდევ. ვარდისფერი არ ვიცი როგორია, ვარდისფერიც იყო, მაგრამ ჩემი ფავორიტი არის აი ეს და მე გირჩევთ ამას. ის არ ვიცი ნამდვილად, ვარდის არომატით როგორია, ვერ გეტყვით. მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ჯობია, იმიტომ რომ ამის სუნი რაღაცნაირია. მგონია, რომ ამის სუნი ბევრად აჯობებს. გარედანაც კი აქვს სუნი. ასე რომ კიდევ ერთხელ გაჩვენებთ. ღირს ძალიან დაბალი ფასი და ეს იმიტომ ვიყიდე, რომ აი გზისთვის ეხლა ხო სამგზავროდ არის იდეალური, იმიტომ რომ დიდი რაღაცები არ წამომიღია და პაწაწუნები წამოვიღე. ამისათვის ვიყიდე პრინციპში და ძალიან მომწონს. სუნი. ხა ისე რო გითხრათ, რავი, ატენიანებს რა, აი რა ვიცი ხა რო გითხრათ, რომ უიმე დედა ეს რა ვიყიდე, არ, იმიტომ რომ მე სხვა დამატენიანებსაც ვიყენებ და რა ვიცი, ალბათ აბალანსებს მოკლედ რო აგიხსნათ რა, არ ვიცი. ჩემ გოგოს ჩაეძინა სიყვარული. წუთი დავაფარებ. დავაფარე თორე მასქნა რა ქვია. შესცივდება. კარგად ცივა. ვაიმე ხალხო, ისეთი სეტყვა იყო. ისეთი სეტყვა, ვაიმე, ვაიმე. რომ დიდი ალბათობით აღარაფერი დატოვა მოსავალი. დიდი ალბათობით. და საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა და აი, რა გითხრათ, გადათეთრებული იყო ყველაფერი, აი გული შემეკუმშა, აი ბებია ძლივს დავიჭირეთ. თორე ბოსტანში გარბოდა, ეხლა რას უზავდე, გეხვეწებით, გადაეფარებოდა თუ რა უნდა ექნა, ხო? ისეთ ხო არ გადაეფარები იმას, რა ქვია, სეტყვას. აი ამ ხელებით ცვიოდა. ყველა ზომის. ხო და ძალიან ნერვიულობ, ვნახოთ რო გათენდება, ნახავს ბებო რა და როგორ, მაგრამ რა თქმა უნდა, ბევრი რამ უკვე გაფუჭებული იქნება. იცით რა არის? ეს არის სოფელი. და აი, რაღაცა სუნთქვა მიჭირს, რატო არ ვიცი და რო ამბობენ, რომ დათესე, მოიყვანე, დათესე. მე განადგურდა. და ეს სამწუხაროდ არ არის ის, რომ აი ეს ერთხელ მოხდა და რაღაც, არა. ყოველ წელს ასე ხდება და რავი, რაც გადარჩება, თა ეგ არის რა. ძალიან რთულია, ძალიან. ამდენს იშრომებ და მოვა სეტყვა და გაასწორებს მიწასთან. ძალიან რთულია. ვაიმე, ჩემი მარიკოს ვლოგი არ შემიძლია ხალხო, ვაიმე დედა საიდან მივაშურო, აღარ ვიცი. აი მარიკოს ვლოგი არ შემიძლია, ეს როგორ არ უნდა გაგიზიაროთ. მართალია ეხლა აქ ის ხარისხი არ არის ამისი, მაგრამ აუცილებლად მაინც დავდებ. არ ვიცი ეს დავდე თუ არა, არ მახსოვს და აუცილებლად ესეც მინდა რომ დავდე. თქვენი მონამორჩილი. მედეხი იღებენ იქით აიცავადანე. მოდი აქ არ ცდილობ. შენ მაგარი დახარ, ხო? იზოდე, იზიდან გნახოს. აბანი, აბანი. კერძო განაგიზობლელები რა? გაიცნო რა? კარელოე თბილისელი ვაფშეა. ვაფშე, ვაფშე, აბა დავაი, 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 გაციკალობდი. დავაი, დავაი. გრუდი, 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 აბა დავაი, აბა დავაი. აი, ეს არის ჩემი ერთ-ერთი პერსონაჟი, იზიდა, რომელიც მიდიოდა გამეზიარებინა რაღაც ამ ფორმატით არ მიდიოდა ეხა ტელეფონით, მაგრამ რაღაცა რო ვნახე ძალიან მომინდა იმ წამს თქვენთვის გამეზიარებინა და ძალიან მიყვარს. ხო და რამდენიმე ვერსია არის იზიდასი. ნუ ცოტა ოდნავ სხვა ემოციებით, ოდნავ აი ესე. აი რა არ მიყვარს სოფლის გეტყვით. დაბნელდა და დამთავრდა. ანუ არავის ხმა ისმის, არაფერი არ ხდება. რაღაცა იდუმალი შეგრძნებები მისკენ მივილტვი. გამვლელს ვერ ნახავ, გამოვლელს ვერ ნახავ და 8 საათზე მთავრდება დღე. ნუ კაი იყოს 9. ეს ცოტა იმას მიშრება, მაგის გამო ძალიან მიმძიმს სოფელში სხვათა შორის ისე რომ ვთქვათ სიმართლე. ცოტა აი ეგ რაღაც ისე ვარ. ეხლა თუ სახლში სხვებიც არიან და მარტო არ ხარ, არა და გაძინებს ხო სხვებიც რო არიან გუშინ 5.5-ზე დავიძინეთ მე და ნათი, მაგრამ ეხლა 10-მდე ვართ ხოლმე მე და ბებო ხან 11-მდეც, უბრალოდ ძალიან დაღლილი იყო ბებოც მარიამიც უკვე ფეხზე ვეღარ იდგნენ და ადრე დაწვნენ თორე ხო მე მაგალითად ამ დროს ვერ დავიძინებ, არ მეძინება. ხო და მერე რო დავიძინო ეხლა. რო ჩავწვე დავიძინებ, მაგრამ მერე უნდა გამომეღვიძოს უაზროდ. და მერე რა გავაკეთო მთელი ღამე. ხო და ამიტომ აი არ ვიცი. ხო. რაღაცა კომენტარი იყო ამ ხელ ქალიო ნოიტყლარჭებიო. წადი ქალო, ვინ ახ, რას გადამეკიჯე? ის ვერ არის ეს ხალხი. აი მინდა გავიტყლარჭები, მინდა გადავიტყლარჭები და მინდა რქებს დავიდგამ. აი ვინ გკითხავს შენ? მე რა მიკვირს, იცი, აი ესეთ კომენტარების მერე რომ გამოგლანძღავენ ხოლმე ის ადამიანები, ვისაც თქვენ აყენებთ შეურაცხყოფას და უნდა შეეჩვიო აუდიტორიის რაღაცა. კიდევ ერთხელ და მრავალჯერ გავიმეორებ, შეურაცხყოფის თმენის ვალდებულება არ მაქვს ხალხო. კრიტიკის კი. ასე რომ კრიტიკა ნუ იტყლარჭები ქალო არ არის. ამიტომ რაღაც შეურაცხყოფას რომ მომაყენებთ, აი ზუსტად იცოდეთ ჩემგან, რომ 10 იმდენს ჩემგან მიიღებთ. ამიტომ ერთმანეთს ვცემთ პატივი. ძალიან ელემენტარულია. ეს არის კულტურის საკითხი. რა ვიცი, მე ოჯახში ასე აღმზარდეს და თქვენი არ ვიცი. ასე რომ წადი აქედან არ დაგინახო მეორედ. თქვენ კი უამრავ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა, ვინც ძალიან თბილ კომენტარებს წერთ და რომ იცოდეთ ბებოს ვაკითხებ ხოლმე და ვუყვები ბებო ეს თქვეს, ბებო ეს, ბებო ეს დამიწერეს, ბებო ის და ძალიან უხარია და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩემი ბებოს გახარებისათვის. მადლობა, მადლობა. ფაქტობრივად ხბორებს სურში ჩავხედე, ისე ახლოდან ვართ მიტანილები. რა ვიცი, საყვარელო. ბუთქუნა! ვაიმე, ვინ არის ბუთქუნა დე? ჰა? ვინ არის ბუთქუნა? აუდი კარგისა ბუთიც გაგისკდება. ვაიმე, როგორი სეტყვაა ხალხო. ანუ ჩათვალეთ ხალხო, რომ უბრალოდ აღარ იარსებებს აი ამის ფონზე არანაირი მოსავალი და ყველაფერს გაანადგურებს, აი ყველაფერს. ღმერთო ჩემო. ვაიმე ღმერთო ჩემო. ღმერთო! დარჩება რამე ბოსტანში? ღმერთო ჩემო, ეს რა არის, ღმერთო. ვსიო, განადგურდა ხალხო, ჩათვალეთ ყველაფერი რა. აი ისეთ ხედავთ ხალხო. სულ დასეტყველია, ანუ ფუშქაკალა. აი რასაც ხედავთ, თეთრ გადაპენტილს, ამაში რა უნდა გადარჩეს მითხარით. იყოს და მაწვიმა და ჩვეულებრივი მტკვარია ჩვენ სახლთან. დაღლილი ვარ ისე. ცუდად ვარ ხალხო. რომელიმე ჩემი ძმა გადარჩეს. აბა ვის თავს ხვდება ცისარტყელას ამბები? ანუ ასე ახლოს ხალხო არასოდეს არ ყოფილა ჩემთან და ამას შეხედეთ რა ლამაზია გავჩიჩდები რა ლამაზია ცუდად ვარ ანუ აი ღმერთო რა ლამაზი ხარ შვილო შვილო რა ლამაზები ხარ შვილო. სამწუხაროდ ფოტო ასე კარგად ვერ აღიქვამს გოგოებო. რო უკვე ბნელა და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ აი არ ვიცი. არ ვიცი როგორი ლამაზია და როგორი აი ჭკუიდან გადავიდი. ჩვეულებრივად ჭკუიდანა ვარ გადასული. მოგწონს ძე ცისარტყელა საყვარელო? ჯაშზე აიღე და ცისარტყელა. განადგურა სეტყვამ ყველაფერი და აგერ ცისარტყელა გამოვიდა. მადლობა დიდი. დაგვაფასა ძალიან. დილა მშვიდობის. მოგესალმებით ჩაძირული სოფლიდან ხალხო. ისე იწვიმა გუშინ, მერე დაუშვა სეტყვა და გაანადგურა თითქმის ყველაფერი. ჩაწოლილია პამიდორი, რავი რაც დათესილი ქონდა ბებოს. სამწუხაროდ. აქ ძალიან ჩანს ეხლა რა თქმა უნდა ასე არ მისვია. ძალიან მკვეთრად ჩანს, მაგრამ ეს ეხლა ესე არ იქნება. შეიწოვს კიდეც და ასე სხვა ვიძე დადგება აქ ნამეტანი მირტყავს შუქი. არ შეგეშინდეთ, ასე არ იქნება. მე რუმიანის გარეშე რო ცხოვრება არ შემიძლია კი იცით. ხო და რა იყო კაცო, სად გამომედე? ბებო მობილურზე საუბრობს, ალბათ გესმით Facebook-ზე უფრო სწორად ცოტა ხმაურშება იყოს, მაგრამ ვემემზე გამოდის ძალიან მიხარია. ოდნავ ააშროს ეს წვიმა, რომ შევძლოთ საერთოდ ჰაერზე გასვლა, იმიტომ რომ საშინელი ტალახია და მართლა ვერ ვიტან ამ ტალახში ბავშვის გაყვანას. აი ვერ გავიყვან, არ შემიძლია, აი რომ ტალახი წუნპე და ის რო არის, აი თვითონაც არ გადის და არც მე არ მინდა გარეთ გავიდე რაღა დაგიმალოთ. კარი ღია და ჰაერი გასაგებია რომ შემოდის, მაგრამ ისეც მინდა რომ გარეთ იყოს რა. ასე გავიკეთოთ ჩემი საყვარელი საყურე, ძალიან მიყვარს. ასე. გავაკეთოთ, გავაკეთოთ. როგორია? ვგიჟდები ხალხო, გამოსახულებაზე ვგიჟდები. მოიცეთ კონტური მოვიტანო. აი და რა გიხადე? საოცარი ის არის, რა ქვია. მგონი დავაყენე ცოტა შედარებით. ცოტა. ჩემ ნათის გამომწერები ემატება ხალხო, უღრმესი მადლობა ყველას, აი ვერა გიხსნით, როგორი მადლობელი ვარ.. და მადლიერი. დიდი მადლობა ყველას. გადი ბუზო იქით. ცოტა გადავიტაროთ, დიდად არა. არ მინდა მაინც და მაინც. გადი ეხლა კაცო იქ. სუფთა სახლში გოგოებო ფასდაკლებაა, ვინც არ იცით. რაღაცეებზე, ასე რომ შეგიძლიათ საიტს ეწვიოთ და ნახოთ რაზეა ფასდაკლება. ჩემული შვილს დაურეკე ანიჭკას. მეთქი შენ გახარებას <laughs> გაიქეცი. აქ რასაც ვისვამ, ძალიან მომწონს ეგ ნომერი 002-ია, სხვათა შორის ვისაც და გაინტერესდებათ. ხო და მე ვუთხარი შენ გახარებას მიყიდე. ზოგადად ღირს 11 ლარი, 12 ლარამდე და 6 და რაღაც ღირს ახლა და ნუ რა თქმა უნდა ძალიან კაი ფასდაკლება. მეთქი მიყიდე. ცადეთ, ცოტა აქ გავინაწილოთ, ცოტა. დედა მიშველეთ. მოიცა გაჩვენებთ რომელია ის. ეს არის კიდე ცოტა თეთრი. შედარებით ის იყო 001 და უფრო მეტად რო დავაკვირდი ეს მეტად მომწონს. ეს არის 002. მოიცეთ გაჩვენოთ აქ. 002, რამე როდის დამთავრდება ამის ნერვი აღარ მაქვს იმხელა დავაგურავებ აქეთ-იქით. რაღაცა ძალიან მოვიბეზრე, ოღონდ არ ვიცი. ასე ძალიან რატომ მოვიბეზრე არ ვიცი. რასთან დაკავშირებით ხო არ იცით. ნათი დიდი იმედი მაქვს დღეს დადებს ვიდეოს. მუშაობს და იმდენი მომხმარებელი ყავს, რომ ფიზიკურად ესე იგი ვერ გაინძრა. მაგრამ ეს თითქმის სავსეა ჯერ ისევ. ჯერ ისევ სავსე. მე ტონალურს არ ვხმარობ, გოგოებო. არ ვიყენებ, ვხმარობ. ხო, 57-ია. ხო ზეპირად ვიცი და მაინც ვნახო 57. ეს ვიყიდე და წამოვიღე. სახლში მაქვს არის ერთი 10 დასხმა, ალბათ გამოვა, არ ვჩვენებ მეტი შეიძლება ნაკლები, ვერ გეტყვით. გაჩნია, მე რო დავიწყებ ხოლმე, <laughs> როგორ ვისხამ. მოდი აქ ოდნავ ჭაღარა გავიმუქოთ. მოდი აქ, მოდი. აუ, დიდი მადლობა აქედანაც აი ამის ჩუქებისთვის. აი შენ ხარ ოქრო და ბრილიანტი. ვუალა. თან აქაც დავინახავ გოგოებო, იმიტომ რომ მანდ ესე კარგად არ ჩანს და მოდი დავიტანოთ. დავიტანოთ. ვაიმე მიშველეთ, ესეთ გადავიტანე. თან წავისვათ აი ამ ადგილებში, იმიტომ რომ თბილისამდე ჯერ არ ჩავდივართ, რა თქმა უნდა, ეს დღეები და ამიტომაც არ ვიღებავთ, რა თქმა უნდა, ეგრე გამოდის. ასე. ასე. ვსო, მშვენიერი. მშვენიერი, მშვენიერი. ოღონდ ეს რატომ აქ ასე, ამიტოა თან სარკე უნდა გედოს რა, თან უნდა გედოს. აქ რაღაცა საოცრად მაქვს ისა გადაპრეხილი ეს ამ ადგილი. ერთი წუთით გოგოებო, ერთი წუთით. თქვენ რა შვებით ხალხო? დასასვენებლად რო ხართ, ვინ იკეთებთ მაკიაჟს ჩემს თავით ისტერიულად. რა ვქნა მიყვარს, რა გავაკეთო? მაგრამ მეუბნებიან ხოლმე, მეტი საქმე არა გაქვს გოგო, რა ვქნა ხალხო მიყვარს და რა გავაკეთო? მოკლედ ეს არის პროდუქტები, რაც გამოვიყენეთ. ასე. მგონი კარგად გამოვიყურებ. თქვენ რას ფიქრობთ? ანუ რა მინდი გვაქვს ამას შეხედეთ. აი რა არის ეხლა, რა არის, გავიცინო თუ რა ხდება. დაგვეწვას სარჭები. აუ რა ცუდია მინდი. აი ჩვენი მტრედი განახოთ სად არის ჩვენი რა მეზობლის, სად მიცუქცუქობ შენ. ანუ სიტყვები არ მყოფნის. ოჰ, გამომიჭიმია. პატარა. ჰაი ხალხო, როგორც მოგეხსენებათ, ვიმღობები სოფელში, ვაიმე! ჰაერი ხალხო, ასე ზუის თავი ისეთი ჰაერია. ცივა, ცივა, ცივა. გავიყიდე, გავიყიდე, გავიყიდე ხალხო. შუადღეს მაჩვია, ჰოპ, დუბლიო გააჩე, არა ხალხო, ვერ გახვალ გარეთ. მაგარი ყინვა, მაგრამ ის არის რა ჟანგბადი. ჟანგბადი, ეს ის არის. რა ქვია? რა ქვია ქალი? ხო რა, ისა კასინკა, კასინკა და წავიკოჭე. ახლა სწორათა გამიგეთ სოფელში სადაც ახარ და როგორც ახარ იქაური ქუდი უნდა დაიფარო ახლა მე აი მოკლე კაბით და იუბკით და ისა და ტრენდული ვარ და მაგრამ ვერ ჩავიცვამ ახლა. შიყებამ და და რო ხარ რომ და ცხვარი. არა მოკლე კაბით როგორ გავიარო ხო? არ არის რა, მაინც არ უხდება სოფელს რა ეს ისა გადმოყრილი თავფეხი. ჯვარი მწერია ხო? ესა სათვალე დეიდაშვილმა მიპადარკა. ჯერ არ იცის რომ მიპადარკა, მაგრამ არ აღშას. ნელ-ნელა მეტყვი, ახლა ყველაფერს ერთად ხო ვერ მიახლი, ხო? ხო, ისა ძროხებს და ცხრებს ხვალ გაცხვარიელებინებ და ქათმებს. ვინც არ იცი, დასხედით. საშიში არაფერი არ არის. თავისთვის დადიან, არავის არაფერს არ უშლიან, ხო? ხო. ახლა ესა წამოვიღე, ხელის კრემი უნდა დავიტანო ერთი თვით. ეს ოჯახში ხო არა ვარ? რო არ იქა ფლანგო ქონება. ახლა მე თო მეტი არ გადმოვიდეს რა. დავიწყეთ. 1 2 სტოპ! აჰა. დააცქერდით. ერთი წვეთი. ხალხო, არ არის რა ეგ ცხოვრება, რომ 8 წვეთი დაისხა თორე ნეტა იყოს, ხო? ტლაშ. ხო, აჰა. მქონდა დარბილდა ხელები, რა ვიცი, ახლა შედარებით დარბილდა რა. ხალხო, აბა დამაცქერდით. რა დონის ვარდისფერი სახე მაქვს, ხო? მზემ დამხედა. მზეც გაკვირვებულია ქალო, ამ სილამაზით, აბა დამაცქერდა. დამაკვდა სოფელი რა, ჩემი აზრით დამაკვდა. ის არის. ის არ ვიცი. რა ქვია იმას. ჭველა, ძროხის ჭველა არ ვიცი. რა ვიცი, არაფერი მოელადოს და არა მომცხოს ფეხი და არ გადამაფრინოს ამერიკაში, ხო? რა ძალამათი ახლა. მეზობლების გულის გასახეთქად დავიფარე კასინკა და ახლა მოწველები არ ვიცი, ბოდიში რა, მაგას ვერ გაჩვენებთ ახლა. რაც არ ვიცი, იმას ვერ გაჩვენებთ, ხო? ხო, კიდე რა ვიცი. ხვალ უნდა გავდენო ცხრები. გადავდენო. მარა ჩვენ ცხრები არა გვყავს. იყოს მეზობლის ცხრები, ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს, ხო? აბა დამაცქერდით. მე რთო ასეთი ღვთის გამართლება, ხალხო, მე რო ვარ თქვენთვის. ასეთი უფლისწყალობა ვის გამოუმეტებია გაფიცებთ მამიდაშვილებს, ხო? არ ვიცი. ამინ, ამინ, ამინ. კონსილერ ამისვია. ხალხო, მე იცი არაფერი გამიგე. გამიცი და მარტო ცხვირი. მეტი არაფერი გამიწით. აჰა, წითელი პროჟექტორი. ისა მზის დამცავი უნდა წავისვა გარეთ რო გავალ ახლა მე მზესაც უყვარვარ და ხო, მაგრამ ის არის, რა ვიცი. ახლა გახვარ წავისვამ გიჟივით ხო? ხო, ესა კასიკა ბებიამ გითხარით ხო რომ იმას მიპადარკა. ხო, ეს ხო ასე ხო არის, შეგიძლიათ უკან არ შეკრათ. შეგიძლიათ აქეთ შეკრათ, ისე რო ვთქვათ ხო? სოფელი დამაკვდა. ბაი. ესე გვაქვს ვაშლის ძმარი. ჰაი ხალხო, როგორც მოგეხსენათ, ვიმყოფები მთაში, წავისვათ კრემი. კრემი ხო იცით რა არის, მაზი. ვისვამთ ერთ კვეთში. სტოპ. ასე, ტყლაშ. ახლა რისთვის ვარ შემოსული, ვაიმე დამგრილა ხალხო, გამიშეშდა წელი, მერე რა ვიცი რას დავაბრალო ამ ექერსლაკანი, რას ვერ გეტყვით. თბილისიდან მომივიდა ზვანოკე. ახლა ვერ დავასახელებ ვისგან, იქით ჩემი მეზობელი რო ხო იცით, ზინა, ზინას იმან დამირეკა რა მამიდაშვილი. ხო, ახლა ყველაფერზე ვერ ვიტყვი. ხო და ხალხო, ასული თქვენ ამოაწრეთ, ან მე ჩავახტები ხახაში. გააჩერეთ ერთი წუთი ვიდეო მე ჩამიწერია ხალხისთვის. დედა დილას აღავე ბე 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 რა იყო? შე კაი მამი დაშვილო. მაგრამ ახლა სხვა ხო არ დავწყევლი ხო? დამივანოკეს, რომ აბა თურმე თბილისი სიცხისგან იწვის. გადავიცვით. აი ესეთი ვანოკი მომივიდა. ახლა რა მაინტერესებს? ზუსტად იცით რომ მზე გწვავთ ზოგიერთებს თუ ცოდვების განიხრაკებით. ეს კითხვა მათ მეტი არა. ველოდები პასუხს. მზე გწვავთ თუ ცოდვებისგან იხრაკებით? აჰა, მოკლე კითხვა დავსვი. ბატონო, უი დედა.